გამარჯობა, ჩემი სახელია ნიკო, ნიკოს ჩავი. ამ ვიდეოში გაგიზიარებთ ჩვენ გამოცდილებას თუ როგორ მოგცეთ ამერიკიდან ახალ ჩამოსულ ავტომობილთან. ძირითადად საუბარი მექნება, როდესაც უკვე ევაკუატორ სპორტიდან მოყავს ჩვენსკენ, დიდი ღომში იცლება ევაკუატორები, ასევე რა ნივთები დაგჭირდება, რა უნდა გავითვალისწინოთ პირველ შეხვედრისას. ძალიან გამიხარდება თუ გამოიწერთ ჩემს და მოიწონებთ ვიდეოს. ეხლა უკვე დავიწყოთ და უშუალოდ ავტომობილთან ვისაუბროთ დანარჩენი დეტალები. დღეს სტუმრად გვეყოლება Mercedes CL-ა, რომელიც ასევე ახალ ჩამოსულია და ესეთივე არის ნაყიდი და ესეთივე არის ჩამოსული ამერიკიდან. მე ახლა ამ ვიდეოს სერვისში კი ვიღებ, მაგრამ უნდა წარმოვიდგინოთ, რომ ხვდებით დიდ ღომში ძირითად შემთხვევაში გუდვილის გაყოლებაზე იცლება ხოლმე ევაკუატორები და მანდ უნდა გავაკეთოთ ეს პროცედურები, რასაც ვიდეოში ნახავთ, გავიაროთ ეს ყველა დეტალი. რა თქმა უნდა, საუბარი მაქვს ტექნიკურად გამართულ ავტომობილზე, რომელსაც 4 საბურავი თავის ადგილას აქვს. წარმოიდგინეთ, რომ ამ მდგომარეობაში ჩამოსული ავტომობილია. თუ ტექნიკურად გამართული არ არის ავტომობილი, რა თქმა უნდა, რაღაცების გაკეთება შეგვიძლია მაგროს, მაგრამ ძირითად შემთხვევაში გვჭირდება ობობა ევაკუატორი, რომელიც თქვა თავის ძარაზე დაიდებს და წაიყვანს უკვე ავტოსერვისში, სადაც არ ვიცი წინასწარ თუ გაქვთ დაგეგმილი, კი ბატონო, თუ არა და გეცოდინებათ რაც ისე ჩაჯდა, მაგრამ უნდა ვთქვა გეცოდინებათ ჩვენ სერვისის მიმართულება ამერიკიდან ახალ ჩამოსულ ავტომობილებზე ვმუშაობთ ხოლოდ და ტექნიკურად გამართვაზე. ანუ ავტომობილი run drive მდგომარეობამდე რომ მივიყვანთ. ამასაც ახლა ერთი შეხედვით დაგათვალიერებინებთ, რაც მაქვს საუბარი და მაგ დროს უკვე ევაკუატორს მოყავს პირდაპირ ჩვენ სერვისში და სხვაგან არ იცლება. როგორც ეს შეურაცხმოდ ბოლტია ჩამოსული, უკანა სავალ ნაწილში აქვს დაზიანება და პირდაპირ ჩვენ სერვისშია მოყვანილი ჩვენ ამ ყველა დეტალს შევცვლით, რაც დაჭირდება ავტომობილს. შემდგომ უკვე შეიძლება ჩვეულებრივად და უსაფრთხოდ გადაადგილება ნებისმიერ იმ ადგილას, ეს იქნება ავტოსერვისი, სათუნქე სამღებრო თუ ნაწილზე წასვლა-წამოსვლა. ასევე სერვისში ყავს Tesla Model 3, რომელსაც სავალ ნაწილი გავუკეთა რა, ლაშამ გავუკეთა და ლაშა გამოგაჩინო? არა, ამჯერად არაო, მაგრამ წინა ვიდეოებში ლაშასაც უნდა იცნობთ. ეს ავტომობილიც უკვე იმ მდგომარეობამდეა, ცოტა დარჩა აწვრილმანები და შეიძლება უკვე გადაადგილება. Tesla-ზე ინფორმაცია ძალიან ბევრი გვაქვს და მოკლედ დაუბრუნდეთ ხა ვიდეოს ძირითად აზრს. პირველ რიგში, როდესაც ავტომობილი ამერიკიდან ახალ ჩამოსულია, სანამ დავქოქავთ, უნდა შევამოწმოთ ძრავის ზეთი. შუპის ამოღების დროს უნდა ასველებდეს და უნდა იყოს ზეთი. თუ ეს მშრალია, არც კი უნდა ვიფიქროთ ავტომობილს დაქოქვა. ზეთი შემოწმება, ვფიქრობ დღესდღეობით ყველამ უნდა ვიცოდეთ როგორ ხდება, რანაირად ხდება და ასე შემდეგ. იმას ვიტყვი, რომ ზეთის შემოწმება თუ არ ვიცით და არ შეგვიძლია, ახალ ჩამოსულ ავტომობილს არ დახვდეთ, მარტო არ იყოთ, იყავით ისეთ ადამიანთან ერთად, ვინც რაც ხელები კარგად აქვს, მოკლედ და რაღაცა ინფორმაცია აქვს და რაღაც გამოცდილება აქვს. მეორე, რაც უნდა გავითვალისწინოთ, გაგრილების სისტემაში არის თუ არა სითხე. ანტიფრიზი, ეს არის რადიატორი და ძირითად შემთხვევაში ავტომობილებს არის ეგრეთ წოდებული რაშილი წელი ბაჩოკია, რომელშიც გვერდანაც თუ შევხედოთ, უნდა ჩანდეს სითხე. ან წითელი, ან ლურჯი, სხვა ფერის არის. ამ შემთხვევაში ჩანს რომ არის და მოხსნას აღარ დავიწყებ. ეს თუ ცარიელია, უნდა შევამოწმოთ სისტემაში. ჩვეულებრივი წყლის ჩასხმა არ შეიძლება, უნდა ჩაისხას გამოხდილი წყალი აუცილებლად, ან იგივე დაშვების ანტიფრიზი, რაც ჩვენ ძრავზე მითითებული. თუ გაგრილების სისტემაში არ არის სითხე რამოდენიმე წამით, ესე რომ ვთქვათ, აი რამ ნახევარი წუთი, 1 წუთი, შეგვიძლია უბრალოდ რომ დავქოქოთ და ევაკუატორიდან ავტომობილი ჩამოიყვანოთ, მაგრამ მუშაობა არც ერთ შემთხვევაში არ შეიძლება და გადაადგილებაც რა თქმა უნდა არ შეიძლება. ეგ არის ელემენტარული, ვთქვათ, ხა ევაკუატორიდან უნდა ჩამოიყვანოთ მაქან და ჩამოვაგოროთ და დავაყენოთ და გავაჩეროთ, კი ბატონო, რა თქმა უნდა. ამერიკიდან, როდესაც ავტომობილს აგზავნიან, ძირითად შემთხვევაში აკუმულატორი არის ჩახსნილი. პირველ რიგში უნდა შევეცადოთ აკუმულატორის დაერთება, შეიძლება გადარჩენილიც იყოს და არ იყოს ბოლომდე დამჯდარი. ავტომობილებს სხვადასხვა ადგილებში აქვთ ეს აკუმულატორი. შეიძლება უკანა საბარგულში იყოს, აი ამის ქვევით, ან გვერდში, ან მეორე მხარეს გვერდში. ამ ადგილას იქით აკუმულატორის ადგილმდებარეობის მოძებნა შეგვიძლია ინტერნეტში, Google-შიც და ChatGPT-საც შეგვიძლია ვკითხოთ თუ ამა და ამ მოდელს სად აქვს აკუმულატორი. შემდგომ უკვე დავაერთებთ და ვნახავთ
აქვს თუ არა ენერგია. თუ აკუმულატორი არის დამჟარი, მაგ შემთხვევაში აუცილებლად დაგჭირდება და თან წავიღოთ კაბელები, ეგრეთ წოდებული პერემჭკები. ამას თუ წავიღებთ და დახვედრისას თან გვექნება ძალიან კარგია, იმიტომ რომ ისეთ მომენტში ქრება ხოლმე და არავის არ აქვს, რომ მოკლედ კარგი იქნება თუ ვითხოვებთ და ჩვენ თუ არ გვაქვს ვითხოვოთ და წავიღოთ. ასევე კარგი იქნება თუ წავიყვანთ მეგობარს, რომელსაც ეყოლება ავტომობილი. იმიტომ რომ გადაგვაერთებინოს თავის ავტომობილიდან ჩვენ ახალ ავტომობილზე ეს ენერგია, რადგან პირველად დაგვაქვს დროს დაგვჭირდება. ასევე კიდე ერთი მნიშვნელოვანი ფაქტი. ხშირად ავტომობილს კონტეინერში ადგილის მოგების მიზნით ხსნიან საბურავებს. ეს შეიძლება იყოს წინა, უკანა, ან ერთი მხარე, ან მეორე, ან შეიძლება ოთხივე იყოს და მაგ დროს ახალ ჩამოსულ ავტომობილზე აუცილებლად გადაამოწმეთ ბოლტები. აქვს თუ არა ყველა დაჭერილი და როგორ აქვს დაჭერილი. ძირითად შემთხვევაში საბურავის კლუჩი დევს ხოლმე ავტომობილებში. ამიტომაც ეგ მომენტიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ საბურავებზე ყველა ვარიანტში გვექნება გადასაჭერი. ასევე დაბერვა და თვითონ ნასოსაც თუ წავიღებთ, იქნება ძალიან კარგი. იმიტომ რომ ეგაც ხშირი შემთხვევაა, რომ უბრალოდ საბურავებს უშვებენ. მაგ დროსაც ადგილის მოგების მიზნით თვითონ არაფერი, მაგრამ ამ ხელ ადგილიც კონტეინერში ბევრ რაღაცას შვება. ამ წვრილ ეგრეთ წოდებულ ზალატნიკს აძრობენ ხოლმე და ესაც ხშირ შემთხვევაში ავტომობილში არის ხოლმე. ან შეიძლება ავტომობილის სალონში იყოს, ან შეიძლება აქ იყოს. აქ ხშირად ბოლტებსაც ყრიან ხოლმე და შეიძლება აქ იყოს თუ სალონში არ არის ჩვენი ავტომობილის ბოლტები. ანუ ეხლა რომ შევაჭამოთ თვითონ საბურავების წნევას ამოწმეთ და ვნახულობთ არის თუ არა და აუცილებლად ბოლტები უნდა გადავამოწმოთ ახალ ჩამოსულ ავტომობილთან. ასევე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი. ამ Mercedes შემთხვევაში გაგვიმართლა და შუშები აქვს დაბურული. ამაზე მაქვს საუბარი. ამ შემთხვევაში აშკარად ეტყობა, რომ საკმაოდ კი არა ზედმეტად არის დაბურული წინა შუშების დაშვება გვაქვს 60%-ზე რო იყოს დაბურული არაფერი პრობლემა არ არის 60-ზე ზევით უკვე არის სხვადასხვა სახის ჯარიმა. არ შეიძლება ქალაქში წინა მინები რო იყოს დაბურული, ამიტომაც ახალ ჩამოსულ ავტომობილზე ესაც უნდა ავაძროთ. აქედან შეგვიძლია პირი ავაღებინოთ და შემდეგ უკვე მარტივად მოდის ხოლმე, მაგრამ ცუდი ისაა რომ წებო რჩება შუშაზე და რას ვიზავთ. ჯარიმას ვფიქრობ რომ ჯობია და ეგეთი მომენტია. ასე რომ გაითვალისწინეთ ეგაც რომ წინა შუშები თუ დაბურულია ჩვენ ავტომობილზე, უნდა ავაძროთ და მაგით გადაადგილება არ შეიძლება. როდესაც ავტომობილი ამერიკიდან ჩამოდის, გვინდა არ გვინდა არის უცხო და პირველ რიგში უნდა შევისწავლოთ. ეს იქნება დაქოქვისვას ხმის მოსმენა, გადაცემოთ კოლოფი, როგორ მუშაობს, ასევე ხა პირდაპირ დავჯექი და წავედი, ეგ მომენტი არ არის. ანუ ბევრი გაუთვალისწინებელია და იდეაში ამერიკაში სულ 10 და 12 სურათით გავართ და მანქანის გამოცნობას ვახტენთ, შემდგომ ვიწერთ და მოკლედ ესე ვთქვათ, რომ ჩამოვა და უკვე პირველ დაძვრისას საჭე დავატრიალოთ, რამე ხმა აქვს, არა აქვს, მუხრუჩ მივაქციოთ ყურადღება, როგორ იჭერს, როგორ მუშაობს, ასევე სამუხრუჭე სისტემაში ხშირ შემთხვევაში იჟანგება ეგრეთ წოდებული აპორნი დისკები და თავიდან პირველ გავლაზე შრიალის ხმა აქვს. ამაზე მაქვს საუბარი. ამ შემთხვევაში არის ესეც დაჟანგული, როდესაც ავტომობილი დიდი ხანი დგას, შემდგომ ეს იჟანგება. დატრიალებისას შეიძლება რაცა შრიალის, ესეთი ხმა ქონდეს, მაგის არ შეგვეშინდეს. ეს რაღაც დროის მერე მუხრუჭის ხმარების დროსაც გაიწმინდება და ეს ხმაც ნელ-ნელა გაქრება. ასევე, როდესაც კონტეინერში საბურავებს ხსნიან, დებენ პირდაპირ თქვათ ძირს. მაგ დროს განახებთ ხარ აზე მაქვს საუბარი. ეს ქვედა საფარი, ამაზე მაქვს საუბარი, ხშირ შემთხვევაში იჭეჭება და აპორნ დისკს ედება ამ ადგილას. ამ შემთხვევაში დავატრიალოთ, ხმა არ აქვს არანაირი. თუ ეს უკანა საფარი არის დაჭეჭყილი, მაგ დროს კინაზე გახახუნების ხმა აქვს ხოლმე და არც მაგის არ შეგეშინდეთ. უბრალოდ მაგის გამოსწორება საჭირო, ისევ საბურავის კლუჩი ქვია, საბურავის კლუჩი შეგვიძლია მივაწვეთ და რაღაცნაირად ეგ ხმა გაუქროთ, სანამ ავტომობილს ამ წეზე ავწევთ. ესაც გქონდეთ გამოცდილებაში. ასევე კარგი იქნება თუ თან გვექნება ეს პლასმასის ეგრეთ წოდებული ხამუთები. ეს დეტალები გვჭირდება ეგრეთ წოდებული
პატკლინიკების ამ რუსულს ძალიან ბევრი სიტყვას ხმარობ, მაგრამ უბრალოდ ქართულად მართლა არ ვიცი რა რას ნიშნავს, ან რას როგორ დაუძახო, ამ სფეროში უკვე გადავრცელებულია, ვამბობ რამეც, ბოდიშის მოხდით. ხამუთები დაგჭირდება. აი, ამ დეტალების მისაბნელად. ამ შემთხვევაში ეს უკვე შეჭმულია. და აი, ესენს და მსგავსად რო არ დაგვემართოს, უნდა ავდგეთ და სადმე მივაბათ. აი, ამ შემთხვევაში აი ამაში გამოვუდოთ და ამაზე გამოვაბათ და უბრალოდ აი ესე დავაფიქსიროთ, რომ წასვლისას ჰაერი ამას უკან წევს და მერე უკვე საბურავი ჭამს და ფუჭდება. ესენი ორიგინალი კიდევ უფრო ბევრად კაი ტიპებია. არა ორიგინალი ვერჯდება ზუსტად ისე და მოკლედ საკმაოდ საწვალებელია და პატკლინიკიც არის ერთ-ერთი დეტალი, რომლის შეცვლაც ძალიან არ მიყვარს. ეს ხამუთები ძალიან ბევრ რაღაცაში დაგჭირდება და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რაღაცა ვითომ არაფერი, მაგრამ კაი ტიპია რა. თან ისეთია. თუნდაც ამ კაბელების მისაბნელად როგორც ამ შემთხვევაში ეს არის მიბმული, უნდა გავითვალისწინოთ, რომ საბურავი ვიტრიალებს ძირ შეიძლება დაედოს და გაფუჭდეს და ასე შემდეგ. კიდე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი. ავტომობილის ნომერი აუცილებლად უნდა იყოს მიმაგრებული. ნომრის მისამაგრებლათაც დაგჭირდება, ან ეს ან თოკი ან რაღაცით უნდა დავამაგროთ, როგორც წინ, ასევე უკანაც. ნომრის გარეშე გადაადგილება, რა თქმა უნდა, არ შეიძლება ქალაქში. ესეც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მომენტია. აუქციონი აქვს ახლა თან ამას ხედოთ რა სიზავს და მე გავაგრძელოთ ვიდეო. მივასწარი. აუ როგორ ცხელა ბიჭო გარეთ იმენა ტანჯვარი. დავარტყა 6-9. 7 სხვამ დაარტყა. 7 და 1. დაარტყა. 7 და 3. აი, შო აღარ გვინდა. დაარტყეთ. იმენა ბოლოა და მორჩა, შო. არა არის ხო და რა ვქნა. არა ხომ არა ეხა. ვაიმე. ბიჭო, ამის გზა დათვლილი გვაქვს? კი, ბია სავანა. სავანა არის? ო. აბა, მაშინ მომილოცავს. მანქანა მოვიგეთ და არ ვჯერა. თან ვიდეოს ვიღებ ახლა და უბრალოდ არ ვიტყვი, ხო ვიცი რა როგორ არანაირადა, მაგას არ ვიტყვი. თავსვა ისე ვიდეოში, უბრალოდ თამაშის მომენტს ჩავსვა თუ არა? ჩასვი ხო, ხოსა. ავტომობილიც მოვიგეთ, მე-7 სერია არის. ძალიან კარგი კომპლექტაცია და კარგი ავტომობილი, ან აუზიანებელი, მაგრამ სადაზღვო აუქციონი ყიდი და კარგი ავტომობილი და ამას უკვე შემდგომ ნახავთ. ვისია და როგორ მოკლედ ეგ ამბავია და გავაგრძელოთ ისე ვიდეოს ძირითადი აზრი, როგორ დავხვდეთ ახალ ჩამოსულ ავტომობილს. ეს ყველაფერი რაც ვისაუბრე ვიდეოში კი ბატონო და ბოლოს უკვე შეჯამებაც გავაკეთოთ. ესე იგი, პირველ რიგში, როდესაც ავტომობილი ახალ ჩამოსული აუცილებლად ავამოწმებთ ძრავის ზეთს, სანამ დავქოქავთ, ასევე გაგრილების სისტემაში ანტიფრიზი არის თუ არა, თუ არ არის. ესეთი ავტომობილის გადაადგილება, რა თქმა უნდა, არ შეიძლება. აუცილებლად ვამოწმებთ საბურავებს, თვითონ ბოლტები გადაჭერილი არის თუ არა და თუ არ არის, აუცილებლად უნდა გადაუჭიროთ. ეს არის აუცილებლად სანახავი, იმიტომ რომ ხშირია, როდესაც ხსნიან თვითონ საბურავებს. წნევა არის თუ არა, ესაც უნდა შევამოწმოთ. ასევე ნომრები აუცილებლად უნდა დავაყენოთ. აუცილებლად უნდა მივაქციოთ ყურადღება დაბურვას. არის თუ არა მინები დაბურული, წინა მინებზე მაქვს საუბარი და ასევე საქარე მინაც არის ხოლმე ხშირ შემთხვევაში დაბურული, მაგასაც ყურადღება უნდა მივაქციოთ. შემდგომ შეგვიძლია უკვე გადაადგილება. გამოიწერეთ ჩემი არხი, მოიწონეთ ვიდეო, გამიხარდება. თუ ამ ყველაფრის გაკეთება თქვენ არ შეგიძლიათ, თან იყოლიეთ მეგობარი, რომელსაც შეიძლება ამ ყველაფრის გაკეთება და ამავდროულად ჩვენი ავტოსერვისი, რომელიც მიმართულია და მხოლოდ მუშაობს ამერიკიდან ახალ ჩამოსულ ავტომობილებზე. ტელეფონის ნომერს და ჩვენს ინფორმაციას ვიდეოს აღწერაში დავწერთ. ვახო, ჩემი ძმა არის, რომელიც ავტოსერვისს კურირებს და გეგმავს ჩამოსვლებს, დროს, ევაკუატორი როდის მოვა, მანქანა როდის მოვა, დაკეთება და მოკლედ ასე შემდეგ.
მე ავტოიმპორტის მიმართულებით ვარ და ავტომობილს ამერიკიდან ჩამოყვანა თუ გჭირდებათ, შეგიძლიათ მე და მე კონტაქტოთ, მე და გენგი ვართ მაგ მიმართულებაში, ავტოსერვისის მიმართულებაში არის ვახო. ვახო არის ჩემი ძმა და ჩვენთან საქმე, აი სხვანა მართლა მე ისე მგონია რომ სხვანაირად კეთდება და რაცა მეგობრული სივრცე გვაქვს შექმნილი, სადაც უშუალობა ჩვენთვისაც მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ კომფორტული ხდება მე ჩვენთვისაც მუშაობა მეგობრულ გარემოში და მომხმარებელიც რო უკვე მეგობრულად მოდის, ძალიან სასიამოვნო არის. რაც შეეხება ვიდეოს ძირითადი აზრი, მაგ ყველაფრის გაკეთება თუ თქვენ არ შეგიძლიათ, შეგიძლიათ ჩვენც გვანდოთ, ჩვენ ორგანიზებას ვაკეთებთ მსგავსად. ჩვენი ევაკუატორი ავტო მიდის პორტში ავტომობილს დაიდებს თავის ევაკუატორს და პირდაპირ ჩვენთან სერვისში მოიყვანს. ამ დანარჩენ პროცედურას, რაც ვიდეოში ნაჩვენები არის, ჩათვალეთ, უბრალოდ მანქანის ხელი უნდა შეავლოთ, მაგრამ მაგის გარდა არის ძალიან ბევრი რაღაცა. თუნდაც სავალი ნაწილი, გადამოწმება, იმ ხარჯად, ან თან რაღაც 500 და 700 ლარს არ ვიძახით, რომ აი მანქანა მივიღეთ და გავწეწეთ მაგ მიმართულებაზე, მართლა ამუშავოთ, რაც ადეკვატურ ფასია საუბარი და იქაც გასთვალისწინებელი ისაა, რომ ჩვენ ვხვდებით ევაკუატორს ჩვენ ვცვლით, ჩვენ ვაკეთებთ და ბევრი ხა დაახლოებით 100 ლარზეა საუბარი, აი ხა ვიდეოში რაც იყო ნაჩვენები, რომ ავტომობილი გავამზადოთ და მომხმარებლისთვის ჩასწარებლად მზად იყოს, იქ დიაგნოსტიკა გაუკეთდება, ბევრი რაღაც ისეთი წვრილმანია, რაც გამოცდილებაშია და შეიძლება ვერ გავითვალისწინოთ, იმიტომ რომ გამოუცდელი ვიყოთ რა. თუ გვანდობთ, კი ბატონო, აქ ვართ და გვიხარია პირიქით, ავტომობილის ჩამოყვანა თუ გინდათ, მაგ შემთხვევაშიც აქ ვართ და მოკლედ ისედაც აქ ვართ და მეგობრულები ვართ და კომენტარებში რაღაცები თუ დაგაინტერესებთ, გკითხოთ, ინფორმაციის გაცემა არ მიჭირს და ჩემი გამოცდილება ფასიანი, ესე ვთქვათ, არ არის რა და ხო, ესეა, ვიდეოსაც დავასრულებთ, გისურვებთ წარმატებას, ძალიან დიდი მადლობა ვიდეოებზე აქტიურობისთვის, კარგი კომენტარებისთვის, თქვენს წარმატებას გისურვებთ და ეს და ეს.